კვალდაზე საქართველოს ღია მართლობის პარტნიორობის ევროპულ კონფერენციას მასპინძლობს თბილისში OGP-ის ევროპული ქვეყნების მაღალჩინოსნები ჩამოდიან. რას ნიშნავს ეს ფორუმი კონფერენცია ქვეყნისთვის და რას სარგებელს ვიღებთ პირველ რიგში ჩვენ ამით? ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი მოვლენა და პირველად ხდება ჩვენი OGP-სთან მიერთების შემდეგ, როდესაც ევროპული რეგიონული კონფერენცია იმართება საქართველოში. ჩვენ აი ამ ძალიან სერიოზული რეფორმების დამსახურებით, რომელიც არის გამჭვირვალობა, ღიაობა, უკვე ელექტრონული მართლობის პრინციპში მეორე მესამე თაობა, ეს არის საზოგადოებრივი ცენტრები, როცა სახელმწიფო თავისი სერვისებით სოფლის სახლებში საზოგადოებრივ ცენტრებს რომ ვეძახით, მიდის სოფლად, ახლოს მოქალაქესთან, როდესაც ჩვენ უკვე იქ სადაც მთიანი რაიონებია და 2-3 კაცია შემორჩენილი სამწუხაროდ ჩვენ სოფლებში, იმ 2-3 კაცის სოფელს შენარჩუნებაზეც კი ზრუნავთ და იუსტიციის სამინისტრო მემორანდუმი გააფორმა კერძო სექტორთან, რომ უკვე ავტობუსები ჩერძოთ მათი მომსახურება, რომ ელემენტარული ხელმოწერისთვის, ელემენტარული ელექტრონული პირადობის მოწმობისთვის მოგზაურობა არ დაჭირდეს ხალხს. სასამართლო რეფორმები, ღიაობა ზოგადად, შინაგან საქმეთა სამინისტროს არაერთი პროექტი, მათ შორის 112, რომელიც მთლიანად მოქალაქეზე ორიენტირებული, საჯარო სამსახურის ბიურო, ახლა უკვე ნინო გვენეტაძის პირობებში სასამართლო შემოუერთდა ამას. ნეთინა ხიდაშელი, როცა პარლამენტში იყო, პარლამენტი შემოუერთდა ამას. აი ამ რეფორმების დამსახურებით ჩვენ შარშან აგვისტოში საქართველო ამერიკის შეერთებულ შტატებთან, საფრანგეთთან, დიდ ბრიტანეთთან, ბრაზილიასთან ერთად აგვირჩიეს ამ ორგანიზაციის მართველი კომიტეტის წევრად და გადაწყდა, რომ თქვათ, აფრიკული კონფერენცია ჩატარდებოდა ტანზანიაში, რომელიც ასევე წევრია კომიტეტის, ხოლო ჩვენთან რეგიონული კონფერენცია. ხოლო ჩამოდის ასევე ძალიან მნიშვნელოვანია საფრანგეთის სახელმწიფო მინისტრი სახელმწიფო რეფორმის დარგში, რომელიც მე ვიტყოდი, ვიცი რა, საფრანგეთის ადმინისტრაციული სისტემა კარგად ისტორიულ რეფორმებს ახორციელებს თავის ქვეყანაში, მან მთლიანად გარდაქმნა საქართველოს ადმინისტრაციული მოწყობა, რაც ყველაზე რთული საქმე იყო წარსულში საფრანგეთისთვის. ბატონი წერი აქ იქნება ჩვენთან ერთად, კონფერენციას გახსნის პრემიერ-მინისტრი, სიტყვით გამოდის ბატონი უსუფაშვილი, ქალბატონი გვენეტაძე და ეს არის ძალიან მასშტაბური რეგიონული კონფერენცია. ყველა აუცილებლად გავაშუქებთ ამ კონფერენციას და გამიზდებას. ბატონო, თქვენ მობრძანებისთვის.